Etershia, Hazis Radio. Moismine Tambebi Zarsulidan. FM, Otchmotsta Totchmetsa da Schwitze. Uradreba, Uradreba. Laparagos Tbilisi. Tres atasra, Sotchmotsta Schwitzli, Sotchmotsta Schwitzli Aprilia. Admoizema Uganasknelit Snobebi. Საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმისა და მინისტრთა საბჭოს მოწვევით მოსკოვში ოფიციალური მეგობრული ვიზიტით ჩამოვიდა არაბეთის სოციალისტური აღორძინების პარტიის გენერალური მდივანი, სირიის არაბთა რესპუბლიკის პრეზიდენტი ჰაფეზ ასადი. აეროდრომზე მას დაფნენ საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის პოლიტბიუროს წევრი, საგარეო საქმეთა მინისტრი ედუარდ ამბროზიძე შევარდნაძე, სხვა ოფიციალური პირები. Аэродромидан стумари Кремльში გაემგზავრა, სადაც მას კულტურად შეხვდა საბჭოთა კავშირის კომუნისტური პარტიის ცენტრალური კომიტეტის გენერალური მდივანი მიხეილ სერგეიჩ გორბაჩოვი. სამტრედიის რაიონის სოფელ დიჩიხაიში გაიხსნა რესპუბლიკური პროფკავშირების კურსების ფილიალი. პროფკავშირების კადრების მომზადებას ემსახურება 20 სასწავლო აუდიტორია, სხვადასხვა კაბინეტები. 250 ადგილიანი სხდომათა დარბაზი, სადაც ეწყობა შეჯიბრებები სპორტის სხვადასხვა სახეობებში. კეთილმოწყობილია ღია სპორტული მოედანი. ნავარაუდებია, რომ უახლოეს ხანებში პროფკავშირული მუშაკების გადასამზადებელ კურსებზე კვალიფიკაციას აიმაღლებს 200-ზე მეტი მსმენელი. პირველი მაისის აღსანიშნავ შრომით ვახტზე პირველები დადგნენ საწარმო გაერთიანება ელექტროაპარატის თბილისის ქარხანა ელექტროგამშვების წარმოების მუშაკები როენა ჩიტიშვილი და ირინა მენთეჟაშვილი. მათ გადაწყვიტეს 5 თვის გეგმა 1 მაისისთვის შეასრულონ და მთლიანად აღმოფხვრან წუნი მუშაობაში. მათ ინიციატივას საწარმოს 60-მდე მუშამა უკვა მხარი. დამკვირვებლური შრომის ფრონტმა მოიცვა საწარმო პროცესების ყველა უბანი. დასახულია, რომ თანამედროვე ტექნოლოგიებისა და ახალი ტექნიკის დანერვის გზით საშუალოდ 7-8%-ით შემცირდება პროდუქციის დამზადების ხარჯები. რესპუბლიკაში პირველ კვარტალში აშენებული საცხოვრებელი სახლების მზაობის შერჩევითმა შემოწმებამ ცხადყო, რომ ყველა მთლიანად ვერ აკმაყოფილებს ხარისხისადმი გაზრდილ მოთხოვნილებებს. საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის გადაწყვეტილებით, თუ ასეთი სახლების ნაკლოვანებები 15 მაისამდე არ აღმოიფხვრება, ეს სახლები ამოღებული იქნება საგეგმო ანგარიშგებიდან. კიდევ ერთი შემოქმედებითი გამარჯვება მოიპოვა თბილისის რუსთაველის სახელობის აკადემიურმა თეატრმა. წარმოდგენილი იქნა უილიამ შექსპირის პიესა მეფე ლირი. დამდგმელი რეჟისორია საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი რობერტ სტუოა. Спектакль умалекца დედაქალაქის კულტურული ცხოვრების მოვლენად. Თავარ როლს ასრულებს საბჭოთა კავშირის სახალხო არტისტი რამაზ ჩხიკვაძე. პრემიერას ესწრებოდნენ ამხანაგები ჯუმბერ ბადიაშვილი, კივი ანჩაბაძე, პავლე კილაშვილი, ყურა მენუქიძე, ომარ ვარძელაშვილი, ოთარ ჩერქეზია, ზურაბ ჩხეიძე, კივი კუმბარიძე და ნუგზარ საჯაია. გადმოიცემოდა 1987 წლის 27 აპრილის უკანასკნელი წ